BMG ვისაუბრებთ იმ ახალ საბანკო რეგულაციებზე, რომელიც ეროვნულმა ბანკმა 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედოს. სწორედ 1 ნოემბრიდან სესხებზე ხელმისაწვდომობა 100,000-ობით ადამიანს გაურთულდება. ამის მიზეზი კი ის ცვლილებები არის, რომელიც სებმა დაანონსა. თუმცა ამ დროისათვის ჯერ ამ საკითხებზე მოლაპარაკება მიმდინარეობს, როგორც თავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აცხადებს და შესაძლოა იმ დოკუმენტში, რომლის ამოქმედებაც იგეგმება, გარკვეული ცვლილებები შევიდეს. მიზეზი ამ ყველაფრის არის შემდეგი, მე დავამატებ ამ თემას, რომ რეგულაციები, რომელიც ანონსდებოდა, ნაწილი მათი, რომელიც შევიდა უკვე ძალაში, ამისაუბრა, რომ გაურთულდება 100,000-ობით ადამიანს, რომელიც თითოეული მოქალაქის ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალურ ლიმიტს უწესებს. აი რა გავლენას მოახდენს ბიზნესების ახალი რეგულაციები და როგორ აფასებენ თავად მოქალაქეები მათ სასარგებლოდ შექმნილ ცვლილებათა პაკეტს, ამას ყველაფერს ჩვენ სიუჟეტშიც ვნახავთ, რომელიც ოდნავ მოგვიანებით იქნება წარმოდგენილი, ის დათია ჩაფიჩაძემ და გიორგი ჟივიძემ მოამზადეს. თუმცა მანამდე ჩვენ ვცდილობთ გავერკვეთ სიტუაციაში, პირველ რიგში, როგორ ადაპტირდა ჯერ კიდევ მაისში მიღებული რეგულაციების პირველი ნორმატივები. არის თუ არა საქმის კურსში ბიზნესი ყველა იმ ცვლილებისა და სექტორალურად, რომლის მიღებასაც საქართველოს ეროვნული ბანკი და ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი აპირებს, ეს ცალსახად არ არის მარტო ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება. ეს პირადად ჩემი სუბიექტურ ობიექტური აზრია, როგორც Forbes-ის მთავარი რედაქტორის და საქმიანი დილის წამყვანის და მე შესაბამისი ინფორმაციაც მაქვს ამ თემაზე, ისევე როგორც მაქვს ინფორმაცია, რომ არ არის ჯეროვანი კომუნიკაცია იმ საბოლოო ბენეფიციარებთან, აქ არ არის საუბარი სესხის ბენეფიციარებზე, საუბარია ბაზრის მოთამაშეებზე, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში, კომერციული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ამ ინსტიტუტების დემონიზაციამ ახალ ტალღაზე გადაინაცვლა, მე ამ ტალღაზე ვაპირებ ჩემს პროლოგებზე და ეპილოგებში ძალიან ბევრ საუბარს მომავალში, თუმცა მანამდე მინდა წარმოგიდგინოთ ალექსანდრე ძნელაძე, იგი საბანკო ასოციაციის ახალი ხელმძღვანელია და მიხარია რომ არის ჩვენთან ერთად და ექსკლუზიურად პირველად თავის დროზევე გამოჩნდა ცხადია BMG-ს ეთერში, მაგრამ მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად მოკლედ. მაგრამ მინდა კიდევ ერთი ამბავი გითხრათ, ვინ თუ არა ნინო ზამბახიძე დამასწრებდა მის დაპატიჟება სტუდიაში, გუშინ საოცარი ამბავი მოხდა. კომუნიკაცია, რომელიც მუდმივად მას აქვს ჩვენს პროდიუსერებთან, მან თქვა, რომ მისი სტუმარი იქნებოდა ალექსანდრე ძნელაძე, საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი. მოკლედ აი ესე გადავწყვიტეთ, რომ გავიყოთ ჩვენ და ნინომ და იგი სრულფასოვანი თანაწამყვანის რანგში შემოგვიერთება ახლა სტუდიაში. თემამშვიდობის ნინო. თემამშვიდობისა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. კარგი, დავიწყოთ მთავარი თემით. დღეს რა ეტაპზეა ნორმატიული აქტების საუბრობ ის, რაც უნდა იყოს მიღებული 1 ნოემბრიდან, ბატონ ალექსანდრე. რა ტიპის კომუნიკაციაა? დანარჩენი შეფასებისთვის ჩვენ დაგვიტოვეთ, თქვენ უბრალოდ სტატუს quo გითხარით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღის მდგომარეობით დაანონსდა უკვე, რომ 1 ნოემბრიდან შევა ძალაში ბანკებისთვის ახალი რეგულაცია ფიზიკური პირების დაკრედიტების წესთან დაკავშირებით. დებულება, რომელიც კომპლექსურად შეცვლის რეალურად ბაზარზე არსებულ დაკრედიტების პრინციპს. იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი კომპლექსური დებულება დაკრედიტებასთან დაკავშირებით აქამდე არ არსებობდა. აქედან გამომდინარე, პრინციპულად იცვლება მიდგომა საკრედიტო ორგანიზაციების ფიზიკური პირების მიმართ და უშუალოდ იქნება ამ დებულებაში განსაზღვრული რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს და რა პროცედურის გავლით უნდა მოხდეს ამ თუ იმ სესხის გაცემა. რეალურად გარკვეულ ეტაპზე ეს მოკლე პერიოდში, როდესაც მოხდება ამის იმპლემენტაცია, ვერ მოხდება თქვათ ესე უცბად ადაპტირება ბანკების შეიძლება შემოტრიალება და მოწყობა ამ რეჟიმზე და მოლოდინი არის, რომ უახლოეს 12 თვის განმავლობაში ეს გამოიწვევს თქვათ სამხმარებლო სესხების მნიშვნელოვან შემცირებას. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე დღევანდელი გათვლით სადღაც 40-50% იმ ადამიანების, ვინც იღებდა სესხებს, მომავალში ვეღარ აიღებენ ამ სესხებს. და ვინც აიღებს, მათთვისაც პროცედურა იქნება უფრო გაწელილი და უფრო რამდენად განჭრეტადია, რამდენად ხილულია ეს პროცედურები, მე გავიგე
თქვენი გზავნილი, რომ შეიძლება მთლიანად ბაზრის სტრუქტურა, რამდენად მზად არიან ბანკები ამისთვის? ეცით რაც ძალიან რთული არის ითქვას, რომ საერთოდ არავინ არ არის მზად ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ აქ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ საკანონმდებლო დონეზე შემოდის ისეთი კომპონენტები დებულებით და რეგულაციით, რომელიც აქამდე არ არსებობდა. რა მზაობაც არ უნდა გქონდეს, გარკვეულ ადამიანებს შეეზღუდება ცესხის მიღების საშუალება. ანუ რაც არ უნდა შევცვალოთ, როგორც არ უნდა მოვერგოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება ვთქვათ, აი როგორ ვახსენეთ, ვთქვათ 50%, ანუ ნახევარი რეალურად ვინც იღებდა რაოდენობრივ ნაწილში ვამბობ, შეიძლება რაღაც ნაწილი გადმოვიდეს აქეთ თუ რაღაცებს გააკეთებს, ანუ რაღაცა წინაპირობას რეგისტრაციას გაივლის ან რაღაცა სხვადასხვა ოპერაციებს ჩაატარებს, ესე ვთქვათ. ბანკების ჩართულობა, ბატონ ალექსანდრე, და კონსულტაციები ეროვნულ ბანკთან. ჩვენთან რამდენჯერმე იყვნენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩვენ არ აგვაქვს ცალსახა პასუხი, რა დიზაინი მიიღო საბოლოო ჯამში ამ ცვლილებებმა, რომელთა ნაწილი კიდევ პირველი იანვრიდან ამოქმედება მათთვის. დღეს რა ეტაპზე არის და ეს კონსულტაციები მიმდინარეობს, არ მიმდინარეობს, პროგრესირებს, რეგრესირებს, იგივე რჩება პროექტი. ანუ მიმდინარეობს მუშაობა ეროვნულ ბანკთან, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში ვახდენთ თქვა კომუნიკაცია სამდებულებასთან დაკავშირებით, მაგრამ ძირითადი პრინციპები ჩვენი მოლოდინი არ არის, რომ შეიცვლება და უფრო მეტად კოსმეტიკური ცვლილებები იქნება, რომელიც უფრო რაღაც ვიზუალურად და რაღაც კოეფიციენტების ნაწილში შეცვლის მდგომარეობას, მაგრამ კომპლექსურად არ შეიცვლება ეს დებულება იმ მოლოდინიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაქვს. იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რაც ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან იყო. ხელმოწერილი არ არის ჯერ საბოლოოდ ეს დებულება, აქედან გამომდინარე ვერ დავადასტურებ თქვათ რა ფორმატით იქნება ის მიღებული. ასევე სწორად ახსენეთ თქვენც, რომ 1 ნოემბრიდან შევა საბანკო სექტორისთვის ეს რეგულაცია და 1 იანვარს შევა მიკროსაფინანსოებისთვის და სხვა კრედიტის გამცემის სუბიექტებს. რაზე ელოდებით ამ შეხვედრებიდან და მოლაპარაკებიდან გამომდინარე, შესაძლოა მცირედი კორექტირება განიცადოს დებულება? ვიცით რა, ცოტა უფრო სხვანაირად გავცემ ამას პასუხს რა. 2017 წლიდან გარკვეული რეგულაციები შემოვიდა სამომხმარებლო შესაძლებლობის ნაწილში. ეს იყო თქვათ მაქსიმალური საპროცენტო ზღვის განსაზღვრა, მაისში იყო მიღებული შეზღუდვა კაპიტალთან მიმართებაში სამომხმარებლო ბანკებისთვის, სამომხმარებლო შესაძლებლობისთვის, მათი ეფექტი დღეს არ ვიცით. ანუ მათი ასახვა ჯერ არ მომხდარა ფაზაზე. ანუ შედეგი რო რეალურად ვთქვათ, რომ აი ამან ის გამოიწვია, არ არის ის რაღაც მოკლევადიანი შედეგები იყო მხოლოდ. ამიტომ ახალი დებულება იმ ფორმატით, რა ფორმატზეც არის საუბარი, რა ცვლილებაც, რა კოსმეტიკური ცვლილებაც არ უნდა შევიტანოთ მასში, ხო? მნიშვნელოვნად შეარყევს ფიზიკური პირების დაკრედიტებას. რაც, ავტომატურად აისახება სამხმარებლო ბაზარზე. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი, საქმიანი დილის თანაწამყვანი ჩვენთან ერთად არის. ნინო, საკმაოდ ემოციური და არგუმენტირებული გზავნილი ქონდა ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ კიდევ ქალების ნარატივშიც გავშალეთ, თუმცა დღეს მას აქვს საშუალება, რომ ჯერ მისი სტუმარიც არის ალექსანდრე ზნელაძე, საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი და სწორედ მასთან ერთად გავაგზავნებთ უკვე საუბარს. ნინო, რაიმე კითხვები დარჩა, მოგემატა, მოგაკლდა, აი რა სტატუსია ფერმერებთან დაკავშირებით? მადლობა გიორგი, კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ალექსანდრე, ჩვენთან და ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. კითხვა დამრჩა და კითხვაზე პასუხი კვლავ არ მაქვს. შენ ალბათ გიორგი მოგეხსენება და ჩვენ მაყურებელსაც მოიხსენება, რამდენად მტკივნეულია ზოგადად სოფლის მეურნეობის დაკრედიტება. ჩვენ ხშირად ამაზე გვისაუბრია, ხშირად პასუხიც მიგვიღია, რომ ეს არის კერძო სექტორი, რომელშიც ჩვენ ვერ ჩავერევით, იქიდან გამომდინარე, რომ ფერმერებს ხელმისაწვდომობა სესხზე არ აქვთ და დღეს უკვე ვაწყდებით შემდეგ პრობლემას, როდესაც სები გარკვეულ შეზღუდვებს იღებს და როდესაც ჩვენ არგუმენტირებული პასუხი გვაქვს იმაზე, რომ ფერმერულ მეურნეობებს და კერძოდ ფიზიკურ პირებს, რომლებიც სოფლის მეურნეობაში არიან დასაქმებული და მოგეხსენებათ, რომ მოსახლეობის 57%-ია ასეთი, უფრო გაურთულდება სესხის აღება. ეს იმას ნიშნავს ჩვენი გადმოსახედიდან, რომ ეს ადამიანები სესხს საერთოდ ვერ აიღებენ. თქვენ მოგეხსენებათ
პრინციპში მე ხა შესავალს ვაკეთებ, რომ შეკითხვით გადავიდე ბატონ ალექსანდრესთან. მოგეხსენებათ, რომ 200.000-მდე განთავისუფლებულია გადასახადისგან ფერმერული მეურნეობები და ამავდროულად ისინი იყენებდნენ ხშირ შემთხვევაში სამომხმარებელ სესხს თავიანთი ბიზნესის კეთილდღეობისთვის, იმიტომ რომ ბიზნეს სესხის აღება უფრო უჭირდათ და დღეს რეალობა არის ის, რომ ისინი ამ სესხს ვერ აიღებენ. ეხლა ნამდვილად გვესმის ის, რომ ჭარბვალიანობა ძალიან ცუდია, ნამდვილად გვესმის, რომ ბიზნესმა ბიზნესის სესხი უნდა აიღოს და სამომხმარებლო სესხი სხვა მიმართულებით უნდა იყოს გადასული, მაგრამ ჩვენს რეალობაში ეს ძალიან ძიმეა. ბატონო ალექსანდრე, მე მაქვს ესეთი შეკითხვა თქვენთან. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 50% პრინციპში ვინც სესხს იღებდა, ისიც ვეღარ აიღებს. ესე იგი ამას დავუმატოთ კიდე ჩვენი ფერმერული მეურნეობები. რა გამოსავალი შეიძლება იყოს იქიდან, რომ ამ ადამიანებს უფრო არ გაურთულდეთ ცხოვრება რეგიონებში. დიდ ქალაქებში ეს ისეთი მძიმე არ არის, მაგრამ რეგიონებში ეს არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. სწორად აღნიშნეთ, ანუ ამდებულების ნაწილში ვახსენებ, რომ ამდებულების ნაწილი გახდა ინდ მეწარმეები და მეწარმე ფიზიკური პირები, მათ შორის ფერმერები. ესე ფატალურად არ დგას თქვა საკითხი, თუ ეს იქნება შესწავლილი ბიზნესის კუთხით და მიზნობრიობა იქნება ბიზნესისთვის, ანუ თუ ფერმერი გამოიყენებს ამ თანხას კონკრეტული მიზნობრიობით, მათთვის სესხის მიცემის ნაწილში შედარებით იული პირობებია, ესე დავარქვათ. მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ფიზიკური პირები, რომლებიც სესხის აღების დროს ხშირად ორივე მიმართულებით იყენებენ ამ თანხებს, ანუ მიზნობრიობის კონტროლი ძალიან ესეთი პირობითი მცნება არის. თქვენ ვეახსენეთ ისიც, რომ ბიზნესისთვის მათ უჭირდათ სესხის აღება, იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ესეთი მტკივნეულიც იყოს, მაგრამ მას არ აქვს გარკვეული ფინანსური განათლება, რომ მივიდეს და სწორად, ზუსტად აუხსნას აგრეთვე მენეჯერს რა უნდა მას, რა, ანუ მისთვის სიმარტივე აღების მომენტში, სესხის აღების მომენტში არის ერთ-ერთი უპირველესი. აქედან გამომდინარე, ისინი მოხვდებიან ამდებულების ნაწილში და ვინც შეძლებს აღებას, მათთვისაც უფრო რთული იქნება ხელმისაწვდომობა იმ კრედიტზე. წარმოუდგენელი იქნება, იმიტომ რომ რთული აქამდე იყო და ეხლა ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ამ ადამიანებს ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა არ ექნებათ. მაშინ აქვე ჩაგეკითხებით, გამოიწვევს თუ არა, ჩვენ ახლა ერთის მხრივ მოსახლეობას ვფრთხილდებით და ვამბობთ, რომ ამას ყველაფერს მათ საკეთილდღეოდ ვაკეთებთ. გამოიწვევს თუ არა ეს უფრო პროცენტიანი სესხის ხელზე აღების, ასე ვთქვათ, ხო, ზრდას, იმიტომ რომ რეგიონებში ეს ხშირად ხდება, როდესაც ადამიანებს რესურსებზე ხელმისაწვდომობა არ აქვთ, უფრო უარეს მდგომარეობაში ხო არ ჩავარდება ჩვენი მოსახლეობა, ვიდრე სების მიერ გადაწყვეტილება, რომ მათ ცხოვრებას კეთილდღეობისკენ ცვლიან გრძელვადიან პერსპექტივაში, რომელიც შეიძლება 10 წლის მერე ნამდვილად ესე იყოს და მეც მომხრევა, რომ ყველა დარეგისტრირდეს და ბიზნესი იყოს გამჭვირვალე და ეს ქვეყნის ეკონომიკას წარადგება, თუმცა აი ამ ნაწილში მე მგონია, რომ ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დავდგებით. როგორია თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით? ანუ შევეცდები, რომ შეფასება არ გავაკეთო ამისი, უბრალოდ აი მოკლედ რომ აღწეროთ, აქ არ არის საუბარი მხოლოდ ბანკისთვის ამ რეგულაციის შემოტანაზე. ეს იქნება ბანკისთვის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციისთვის და ყველა სესხის გამცემის სუბიექტისთვის. ეს დებულება იქნება ყველასთვის. აქედან გამომდინარე, რეგულაციის ფარგლებში თუ ერთ ადგილას ვერ მიიღებს ეს ადამიანი სესხი, სხვაგანაც ვერ მიიღებს, მათ შორის სხვა ფიზიკური პირისგან, ესე რომ ვთქვათ რა. ანუ როგორ შეძლებენ ამის კონტროლს, რომ მე თქვენ პროცენტიანი ვალი არ გაცესხოთ, ან ვერ გაცესხოთ და თუნდაც საქართველოს მოქალაქემ ნოტარიულად ჩავიდო იპოთეკაში მისი ქონება. ხო, ან 20 სესხზე მეც თუ გასცემთ ნებისმიერი ფიზიკური პირი, თქვენ გიჩნდებათ ვალდებულება, რომ რეგისტრაცია გაიაროთ ეროვნულ ბანკში და თქვენ ხდებით კრედიტის გამცემის სუბიექტი. ანუ იგივე რეგულაციის ქვეშ ხდებით, რა რეგულაციაც არის დღეს. სხვა შემთხვევაში ნებისმიერი სესხი, რომელიც შეიძლება ფიზიკურმა პირმა ფიზიკურ პირს მისცეს, შეიძლება ამ რეგულაციის გარეთ აღმოჩნდეს, მაგალითად 20-ზე მეტი სესხი თუ გაქვთ გაცემული და თქვენ ლეგალური საშუალებით ამ სესხის უკან მოთხოვნის უფლება აღარ გქონდეთ. იმიტომ რომ თქვენ არ გქონდათ ამ სესხის გაცემის უფლება. მაგრამ 20-მდე მაქვს.
20-მდე გაქვთ დიახ. და აი კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ესეთი, ქმნის თუ არა ეს ხშირად მაგონებს ზუსტად აი კონსტიტუციაში შეტანილ ცვლილებას მიწასთან დაკავშირებით, როდესაც ორგანული კანონი იცვლებოდა, იქ იყო ესეთი ჩანაწერი, რომ საქართველოს მოქალაქეს თუ ქორწინება აქვს უცხო ქვეყნის მოქალაქესთან შეუძლია რომ მიწა იყიდოს და მაშინ იყო ფიქტიური ქორწინების სერიოზული პრობლემა, რომელსაც იგივე ამერიკამ თავი ვერ დააწია. ამ შემთხვევაში გაჩნდება თუ არა ადამიანების გუნდი, აი ესე ვთქვათ, რეგიონებში, რომლებსაც აქვს ფინანსური კაპიტალი და შეუძლიათ რომ ოჯახის წევრის ორმა ადამიანმა მეუღლემ და ეს ოჯახის ცოლმა და ქმარმა 20 სესხი გაცენ და რეალურად ქვეყანაში შეიქმნას იმ ადამიანების გუნდი, რომლებიც იქნებიან ფიზიკური და კერძო იპოთეკარები და ამ ადამიანებს იმაზე 1000-ჯერ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებენ ვიდრე რეალობა, იმიტომ რომ ჩვენ ხა ხშირად გვსმენია რომ ხდება რესტრუქტურიზაცია სესხის, ბანკთან მოლაპარაკებები მიდის თქვენი ასოციაციის საშუალებით, მე არაერთხელ გამომიყენებია თქვენი პლატფორმა ჩემი ფერმერების დასაცავად ბანკებთან მოლაპარაკებების დროს. ამ შემთხვევაში თქვენ ამ ნაწილშიც ვეღარ გვეხმარებით. მაშინ ვინ გვეხმარება ამ ნაწილში და არის თუ არა ეს სერიოზული საფრთხე? ხო, ანუ ეხლა თქვენ რაც თქვით ეს არ არის სისტემური მიდგომა ამასთან დაკავშირებით. რეალურად ჩვენ არ ვსაუბრობთ 2-3 ადამიანზე, რომლის გადმობირებაც და რომლის დაფინანსება შესაძლებელი იქნება ამ მეთოდით. აქედან გამომდინარე, საუბარი იმაზე, რომ ეს პირდაპირ ერთ-ერთში ჩაანაცვლებს იმ მოთხოვნას, რა მოთხოვნაც ვერ დაკმაყოფილდება თქვა ამდებულების მერე, ეს არ იქნება სწორი რეალურად რა. ამისი მოლოდინი ჩვენ არ გვაქვს. უბრალოდ რა თქმა უნდა ესეთი მემართულება შეიძლება იარსებოს, მაგრამ ეს არ იქნება ბანკის რეგულაციის და სისტემური მიდგომის ნაწილი რა, ეს იქნება ინდივიდუალური შედეგი იქნება, თორე ნაწილი ნამდვილად არ იქნება, ამასთან თანხმდებით. ამან შეიძლება ეს მძიმე შედეგი გამოიწვიოს. მაშინ პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს ესეთი, რატო არ ხდება დაინტერესებულ მხარეებთან კომუნიკაცია? რატო არასდროს ჩვენი აზრი არ მოусმენიათ, როდესაც ითვლება, რომ ფერმერთა ასოციაცია ერთ-ერთი ძლიერი ასოციაცია 4000 წევრით. მე თქვენ ასოციაციაზე არ მაქვს საუბარი, მე მაქვს საუბარი სწორედ იმ დაინტერესებულ მხარეებზე. ჩვენ ხშირად გვაქვს კომუნიკაცია მიკროსაფინანსო ინსტიტუტებთან და ბანკებთან. მაგაზე პასუხის გაცემა. ხო, ანუ აი სად ვართ იცი, ისე ვართ იქ, რომ კომუნიკაცია ადამიანებთან არ არსებობს. ჩვენ ვიღებთ რეგულაციებს და მე გვინდა რომ ეს რეგულაციები აღვასრულოთ უკვე რაღაცის ხარჯზე. პრინციპში როდესაც ერიქით უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ თქვენ ერთ-ერთი ადვოკატი ხართ ამ შემთხვევაში ჩვენი მხარის, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ამ გამოწვევებზე საუბრობთ. რა პრობლემა არის კომუნიკაცია ადამიანებთან? სიმართლე გითხრათ, მე მიჭერს ამაზე პასუხის გაცემა და თქვენ ახალი ხელმძღვანელი ბრძანდებით და იქნებ თქვენეული ხედვა, რატო არ ხდება კომუნიკაცია? ბარემ კითხვასაც რო დავამატო და რეზუმირებისთვის გამოგვადგება, ამ კითხვასთან ერთად თუ რაიმეზე შეიძლება პასუხის გაცემა არის კიდევ ერთი ალბათ ბატონ ალექსანდრე, რაშია გამოსავალი. და ამაზე თუ გაქვთ ნაფიქრი და ეს იყოს ჩვენი ეპილოგური ნაწილი და დროც დასრულდა. ეთით არის უპირველეს ყოვლისა, ანუ კომუნიკაციის ნაწილთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჯერჯერობით ახალი ვარ და აქედან გამომდინარე ახალი ეხლა ხან შეუდექი ამ საქმიანობას და გამჭირდება რომ გითხრათ რომ აიმე კომუნიკაცია იყო, მაგრამ ეს დებულებებიც ძალიან ფორსირებულად მიდის და ფორსირებულად ინერგება. აქედან გამომდინარე შუაში კომუნიკაციასთან ერთად ეროვნულ ბანკთანაც კი ძალიან ისეთი მჭიდრო თანამშრომლობის შემთხვევაშიც ეს ძალიან მოკლე ვადებზეა რა საუბარი, დღეებზეა საუბარი. აქედან გამომდინარე ძალიან გამჭირდება რომ გითხრათ რომ რატო არ მოხდა თქვა ამაზე კომუნიკაცია ფერმერებთან ან სხვა ასოციაციებთან, იმიტომ რომ ამისი ასახვა არ მოხდება მხოლოდ ბანკებისთვის და საკრედიტო ორგანიზაციებისთვის. ეს რეალურად ვინც ვერ დაფინანსდება, ანუ აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს ვერ დაფინანსდება არა მხოლოდ ახალი მსესხებლები, არამედ არსებული პორტფელში არიან უკვე ადამიანები, რომლებიც ვეღარ დაიმატებენ სესხს. ანუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ისინი ამ რეგულაციის ნაწილი ვეღარ იქნებიან, ანუ ვერ ისარგებლებენ თუნდაც მცირე თანხით. კარგი, გამოსავალი. გამოსავალი არის
ანუ ჩემი ხედვით ამ დებულების შეჩერება არის გამოსავალი. სამწუხაროდ ეხა სხვას მე ვერაფერს ვერ ვიტყვი რა რეალურად. კონსულტაციების შემდგომ და იმ ამოცანებისთვის რა ამოცანებიც არის დასახული და მე მესმის რომ ეს არ არის თქვა ვირტუალურად უბრალოდ შემოტანილი დებულება ამ ამოცანებისთვის ბიზნეს სექტორთან მჭიდრო კომუნიკაცია რომ სწორად მოხდეს ამის იმპლემენტაცია და სწორი შედეგი მივიღოთ. კარგი, ეს არ არის არც პირველი და მერწმუნეთ არც უკანასკნელი ჩვენი კომუნიკაცია ამ თემაზე დავაანონსე კიდეც, უბრალოდ ალბათ ყურადღება მისაქცევია იგივე ფერმერთა ასოციაციის და მისი თავმჯდომარის ემოციური ფონი მარტივ კომუნიკაციასთან დაკავშირებით და კითხვებზე, რომელსაც მას პასუხი არ აქვს თავისი მრავალათასიანი წევრებისთვის. მადლობა ნინო ზამბახიძეს ჩართულობისთვის და მხოლოდ ვაანონსებ იმ ამბავს, რომ ალექსანდრე ძნელაძესთან და მთლიანად თელსაბანკო ასოციაციასთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას ვაპირებ და ამ თემებზე ცალკეა მათთან და მათ გარეშეც BMG ძალიან აქტიურად დაუთმობს ეთერს.